იპოთეკით დაზარალებულთა მორიგი აქცია ბათუმში. კერძო და საბანკო დავალენების მქონე ოჯახების მოთხოვნა უცვლელია. ისინი გრძელვადიან დაბალ პროცენტიან სესხს ითხოვენ. აქციის მონაწილეები პატრიარქის გუშინდელ ქადაგებას გამოეხმაურნენ, სადაც უწმინდესმა და უნეტარესმა იპოთეკით დაზარალებულთა თემაზე ისაუბრა და ბანკების ხელმძღვანელებს მოუწოდა მოსახლეობა ზამთარში სახლების გარეშე არ დატოვონ. მოსახლეობა თავდაპირველად აჭარის მთავრობის სახლთან შეიკრიბა, მემედაბაშიძის გამზირზე მსვლელობა მოაწყვეს, შემდეგ კი სიმბოლურად ერთ-ერთი ბანკის შენობასთან აქცია გამართეს. მოგვიანებით პროტესტის კიდევ ერთ ფორმას მიმართეს და რუსთაველის ქუჩა რამდენიმე წუთით გადაკეტეს. ადგილზე იმყოფებოდნენ სამართალდამცველებიც. დღევანდელი პროტესტის მთავარი მიზანი უფრო სწორად ფორმა გამომდინარეობს და პასუხია, ანუ გამოხმაურება საქართველოს პატრიარქის განცხადებაზე, რომელმაც თქვა ის, რასაც მთელი ამ ხნის განმავლობაში ეს საწოდავი ხალხი ამბობს, რომ ქუჩაში არ გამოსახლდნენ ადამიანები და მან დაადასტურა, რომ მრავალი ათასობით ადამიანი მიდის საპატრიარქოში და ტირის იმის გამო, რომ ისინი რჩებიან ქუჩაში. გრძელვადიანი, დაბალპროცენტიანი სესხები გვინდა. დიდ მადლობას ვეთქვით პატრიარქს. და იმედი მოგვეცა, რომ რაღაცას გაითვალისწინებენ ალბათ ჩვენი მთავრობა და გვაქვს იმედი, რომ არ გამოგვასახლებენ ზამთარში და რაღაცა შეიმუშავებენ, ალბათ რომ რაღაცნაირად დაგვეხმარონ. ჭირდება შეღავათი შუამდგომლობა გაგვიკეთოს მთავრობამ, ბანკებთან და ვისთან, რომ გაგვიჩერდეს ეს ვალი და რა საშუალებაც გვაქვს იმით გადაგვახტენოს და ნუ გამოგვასახლებენ სახლიდან.